დილამ შურობის. აი ცა. და დილამ შურობის. რო არ არიჯე? შემოულაწუნეს, შემ თოპრის და გამოვედი, გამოფხიზლდი. თუმცა მთელი ღამე ფხიზლად ვიყავი, რადგან ის პატარა კუნტი მოკვდა, ერთი ცალი და დავაფარე მოკლედ, გადაჩავს და დავაფარე და მთელი ღამე სახედავდი. ამას ნახო არ გინდა გოგონი ან ტუალეტში გავლო გარა, აკაი ხო და მთელი ღამე მეჭდა იმაში. ეხა ადგა გაიჭამია და ისევ ჩაჯდა. მიხვდა რომ ვიქარიო. ხოდა. და იმედია ის ერთი შავი ყოჩაღათა დიდი რომელიც არის და ისერიც მინდა გადარჩეს. ორი საათი იყო რომ დავიცინე. რაღაცა კინოს უყურებდი ან რამაყურებდი და თლად კინო არ იყო, არ მომეწონა. ბოლომდე ცარ უყურე ადამიანი წადი მეთქი. კატას უფრო ყარაულობ. და მაგის გავა. ჩურჭელი მაგ ბლომად დასარეც. უმალი შენ აღვიშტო ვარ იყავდა და ეხა რაღაც რაღაცებია საჭმელები და რა გავაც. მაგალითად რა ვიცი, კარტოშკა და ხორცი. ნელა ნაზათა. კარტოშკას გავაცხელებ ტაფაში და ყველი. არ დაგინახი, დახუჭეთ თვალები, ეს მომენტი არ დაგინახი. ვერა ვერა გავდი და ესე დითებზე გადავიტანე დავაფარეთებში და ძალიან დავალაგე. აფაში გადავიტანე ამას. და გავაცხელებ. ეს კრება სკოლაში. თორმეტ საათისთვის უნდა წავიდე. ვერა ყვაბებს დავამატი ხოდა მანამდე მინდა რომ კაბაში ვეკერავითო? რავიცი, ხა იქამდე 4 საათი. Ну, 3 კაი. მინდა რომ ნენა შევეკერავით, რაც მინდოდა, თორე რავიცი, გემოვიდა უკვე თვის ბოლო და მე მგონი რომ არ არის ჯერ ცნობილი როდის რა როგორ ანაირა თავიც ჯერ როგორ ფინანსდება, რა ფინანსდება. სავარაუდოდ ალბათ 3 ან 4 ან 5-ისთვის წავალთ. ნახოთ. კაცად ხუც დაიწყებს კარტოშკა და გავთიშავ კამერას. გავაგრძელოთ ალბათ მერე წავალებ. შევწეროთ ვიდეო. ძალიან ბევრი მეკითხებით ხოლმე ნანუშკიზე. ბევრმა მომწერა კიდე პირადში, რომ როგორ მიპოვო Facebook-ზე და არ მე რომ მივწერე ბოლოს. აი რომ შევთავაზე რომ მეთქი თუ რაღაცა და ვიდეო გადაგკიდა ან მოკითხვა რაღაცა და ისა ცოტა ხანი უნდა რომ დაისვენოს და რაღაცა კარგად არის
ისვენებს მოკლედ ყველანაირად, ყველანაირი ამ ინტერნეტ სიტუაციიდან, თუმცა ეს უაზრო კომენტარებიდან და რაღაცებიდან, რაც საჭირო იყო მისთვისაც. კარგად არის. შვიდათ არის, რა თქოვარი, არავინ არ უშლის ნერვებს. და ალბათ რომ გამოჩდება Facebook-საც გამოჩდება და მაგას ანუ სადაც წავიდო და თქვა კიდეც რომ შვიდათ შევდივარ მესენჯერში და შეიძლება რომ მიწერო ძველ ტელეფონში აქვს მესენჯერი და ვერც ნახოს ან კაი ხმის მე ნახოს. ასე რომ ჯერჯერობით მე შეგიხმიანებით ხოლმე და ნანუშკის ამბებს მე მოგაჭდით ხოლმე. ფიზიკურად ვერც კი პასუხებთ. შეიძლება ანუ თუ Facebook-ზე არ აკვირდით და მეგობრობული მითუმეტეს რეკვესტებში მეც აი ძალიან ისე მახსენდება ხოლმე რომ შევიდე და ნახო ვინმე უცხომ ხوار მოწერა. ეხა უფრო ნახულობდი ბოლოს არის საჭიროებზე რომ წერდნენ ხოლმე რა და ვიცოდი რომ უნდა მოეწერა. ხო და ვერ ნახულობს ხოლმე, არ ნახულობს ხოლმე ასე რომ სანამ თვითონ ინებებს და ესე ახურად შემოვადა, შემოვანათებს მანამდე პატარა ინფორმაციებს მოგაწვით ხოლმე რომ გავიგებთ ან ნანასგან, ან ნინოსგან. ასე მოგაწვით ხოლმე რომ კარგად არის, წყნარად არის, შვიდად არის, ისვენებს. და როგორც თვითონ შევყიდა, ალბათ მალე მოვა. ფაქტიურად ხოლმე კაცული დაიწყო და გამწვეც უნდა ჩაფა. ჭურჭელი მომჩი დაურეცხე გაუშვის უყველანი. ყავაც თითქმის ბოლომდე დავლია და კარები მაქვს ღია და შემცირდა და ეს შემოვიცვი. ახლა ბოლომდე დავამთავრებ ყავას და წავალ წიწილებს მივხედავ. და მერე, რა ვიცი, მერე რა ვიცი. ოთახს მივხედავ და თუ დრო დამრჩა ისე რომ რადგან საჭმელი არ არის გასაკეთებელი, იქნებ კაბა მოვასწრო. სტუმრიანობას კაი რაც აქვს, ნუ სტუმრიანობა რო მიყვარს და ღმერთ მაქნას რო ცხოვრების ბოლომდე სულ მიყვარდეს. ან ხوارი მე რო ი რაღაცა სტუმრი. ინტერნეტში ნახე ისა. შეწუხებული ანუ ეგერ ვარ მომივიდეს რა მასე. აღდგომასთან დაკავშირებით იყო, როცა ოქმარს მესამე პარტია სტუმარი მოჰყავს და ქრისტიანს გავიქცე რომ დაუძახებენ რა და ჭეხბარიტად. ეკბარი ვაგინებს. ეგარ დამიმართოს. ხო და, ნუ სტუმრიანობა კაია, რა თქმა უნდა, კაი ხალხი ოჯახში კაია. და მეორე დიდი პლუსის აქვს, რომ მეორე დღეს საჭმლის გაკეთება არ გიდა. ნუ თუ სულ შეჭაბეს. ხო და იმ აქ სიტუაციაში ვარ მე ახლა და არაფერი ისეთი გაკეთება არ მიწევს. გუშინ დაგპირდით, რომ რა თქმა უნდა, ქვების ამბავში შემოგიერთდებით, მაგრამ ეს კრება ჩაიკვეხა და კრებას ვერ გავაცდენ. თან არ არის ეს კლასის კრება, ეს არის სკოლის კრება და დირექტორი ატარებს და სურო საწოლათ იყო ჩავარდნილი, საწოლით უნდა მიხვიდე, მე ეგეთი დამოკიდებულება მაქვს, როდესაც კრებას იწვევენ მშობელს, ეძახიან აი ესე იშვიათ შემთხვევაში და დირექტორი ატარებს ამ ყველაფერს. სურო 9000 იქით იყო, უნდა მოხვიდე. ვალდებული ხარ. მესმისის მშობლებიც რომ მუშაობენ ხოლმე და რაღაცა და რაღაცა, მესმის ყველა მუშაობს ახლა, ხო? ძირთადი 91-11 რაღაცა 19%. მაგრამ არის მაგალითად სიტუაცია, რომ შობელი საერთოდ არ უნახიათ კრებაზე რა და ეგ არ გამართლებს შობელს არანაირად, რომ მუშაობ იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, შვილებს დაუდგემ ხარში რაღაცა, მაგრამ ისიც აუცილებელია ბავშვებისთვის, რომ სკოლაში გამოჩდეს დედა. ხო და მიუხედავად იმისა, რომ ლაშამაც თქვა, რომ მეც თავისუფალი ვიქნე მაგ დროსო, თავისუფლდებიო და მეც შემოვალო. ხო, თუ ვერ მოახერხებოდა, ხა როგორ ვერ მოახერხებ? არაფერი ისეთი საქმე არ მაქვს თბილისში, მე არ მივდივარ არაფერი.
ხო და ანუ ქვეების სიტუაციას ვამბობ რა, ქვეების რო თქვი რომ ქვეებზე წავალთქო, აი მე კინაღზე დავიღარე. რა მოვალ მე წავალთ ნინოსთან ერთად, რო კაია ხოლმე. ძირითადად კი იციია სოფლის მოსახლეობამ რომ თუ ქვეებს ვაგროვებ, არ გავგიჟებულ ვარ. მაინც არის ხოლმე არა იმ მანქანა რო გაივლის ხოლმე რა და მაგალითად ქვა ვიპოვე და ვზივარ ხოლმე და ვარჩევ ქვა გზას. ესე გაივლია ხოლმე. გაგიჟებულა მათია თქალიო. ხო და მინდა რომ დღეს გავაკეთო ეგ. ეს ძალიან გულით მინდა. და მაგის მერე უკვე კედლის მოხატვა არის იმაში პარასკევამდე, შაბათამდე ბაზრობაზე უნდა წავიდე ლილოში, რადგან ემოციი ქროიეფი იქნება. მეორეც ის ცეკვისთვის რაღაცები მინდა ბარბარესთვის, ხა შაბათს რო კავშირებში აქვთ კონცერტი და რაღაცა მინდოდა, წინაზე რო წავედი და რო გითხარით, დროშა გამახსენეთ, მეთქი რატო არ გამახსენეთ? ჰა? დროშა დიდი, საქართველოს დროშა მინდა. განარა უნდა ღირდეს, ძალიან მაგრად მინდა, აი მაგრად მინდა. თუნდაც ორი ცალი ერთს დავკიდებ. იმიტომ რომ მიყვარს ეგ დროშა მიყვარს. ზოგი მაგ დროშას ეძახის ისაო. ნაცებისაო, სააკაშო, ნუ სააკაშულის დროს არის ეგ, მაგრამ ეს დროშა. მართლა დროშა, რომელიცაც აქვს ბაირაღის, რომელიც არის ბაირაღის სტილის. და ნამდვილად ქართული არის და არც ნაცია, არც კოცია. დაუბრუნდა ის დროშა იმას, რაც უნდა იყოს. მიყვარს ეგ დროშა, რა ვქნა. სანამ მე იტყვი სააკაშვილით იყოს, დამადებეთ თავი იყოს ტერიტორიაზე რა შეიძლება. ხოცი ქარია პოლიტიკური ხალხი მიგასიკვდილონ. ხოდა დროშა მინდა. თუნდაც ახლა ძალიან პოლიტიკაში არ გადავარ, კაცო, სადა მაქვს მაგათი ნერვები. ცეკვა არის თუ რაც არის აი სადღაცას რომ მივიდივარ, აი ხო მივიდივარ მაგალითად ცეკვიდან, მქონდეს. მე რა? არც არაფერი. თურქეთში რო წავალთ მითუმეტეს. ვაფრიალო თურქეთში, თან მე მგონი ისეთ ადგილებში უნდა წავიდეთ, რომელიც საქართველოს ტერიტორია იყო ოდესღაც. მე იქ საქართველოს დროშა რო არ წავიღო, ხო გავსკრი, უნდა თვალებში მოუფრიალო იმას, სულ რომ საბეგვი გავხდება იქ. ერთ და მარტყავე ნაც დავარტყო, შეუაკუდები. ხმარს დავიღებ იუანესი. მაგრამ რა გადაგვატანიები? აბართლა რა გადაგვატანიებენ, იმიტომ რომ ცეკვიდა რომ ხმლები წაიღეს, ეხლა სპეციალური ნებართვა ჰქონდათ, რომ ის ცივი იარაღები საჭირო იყო, იყო რეკვიზიტები თუნდა წაიღო. მეორე კრუტიც მომიკვდა. დამჩა ერთი. აი მაგიტომ არის ერთი წლის კატა. არ უნდა ატყდეს. დეგენერატი, გუმიშე, ჩავაქოვე ხოლმე. ესეც რომ მოკვდეს მე ვთქვი, თან ვეჩხუბები. ამასაც რომ რამე მოუვიდეს, უნდა გაგაგდო მეთქი. ნინოს კიდე ნინოსთან ერთად დავემუქრე გუშინ და ნინოს მართლა შიშები და შიშები აქვს, ეხლა რომ რამე რომ მოუვიდეს, ესეც არ მივაყოლო, მაგრამ მივაყოლე. და თავდება ეს თალაცებზე, რაი ჩუმად მე ნერვიულება. დებილი. ადე მანან ახლა, ადე. აუ როგორ ველოდებოდი, რომ ეს ვარსკვლავის ყვავილი გაყვავდებოდა, წელს არა აქ, არაფერი. შაშა ძალიან ლამაზი იყო. ეხაც მწვანე დღა ღალებს და ის რო შეხედა, რა ლამაზია, მაგრამ ის ვარსკვლავი არა აქ, მე აი ყვავილზე ვარ, ეს ცუდი სუნი რო აქ, აი. აი ეს რო ყარს. არა შაშან პრინციპში ნანი რვა მოვიდა, მაშინ გაყავდა. ნანი ამოვიდა მაისის ბოლოს. არ არის გამორიცხული, რომ ივნისში გამოუვიდეს. კი, კაც რა პრობლემა. ყოველ შემთხვევაში ჯაბრთელად და სახსალამათად გამოიყურება. ადე მანანე ხა, ადე მიდი უცბად ერთი. ეხა დავუნიშნავ ჩემ თავს დროს.
მიუწევ ნახევარ საათს. 10 საათზე უნდა ვიყო ყველაფერი მზად, უნდა მქონდეს. შევთანხმდით, შევთანხმდით. 10 კაი ხო წავით. წავით დავხედოთ. ჩემს შვილობილს კატას ჩაქოვებული წევს. გეფიცებ წაუღებ იმას, კუდას წაუღებ გრანულებს და ვაჭრებს თუ იმას. კარგად წევ ხარ? დადი პატარა. დადი პატაჩკინტელა, ალო კელა კაკი გოგი. ხან ხან როგორ არ გადახო? ნაღიტლა ძაკვალოვალი. ცენტალაფერი მოგივიდე, ჭემოლამაზ. ალო ხო? ნე მე რასაყარელი. მე ჩემო პატარა, მე ხედი შენ კარგი გოგო ხარ. გუშინ მატყლიც კი ჩაუყარე, რომ თბილათ იყოს თქო. რა კარგი გოგო ხარ. ცოტა ნორმალური რო იყო, გადაგაცალო ქოჩორი. აი ესე ვერ ამოდის. გაუხსნი ხოლმე. წუხებ ტელეგრამი აქ მყავდა. გაუხსნი, ამოუშვებ, ჰაერიც აქვს რაღაცა. ნაჭამია, ნასმია, ტუალეტშიც ნამყოფია. მე ეს ხერსი არ არის ეგ. სიო. ხა ჩავთავ რამეს და უსვე რაღარ ამეს. უი, რა უნდა მეთქვა თქვენთვის? გალაქტიონის მესაფსლავე ალბათ იცით ყველა მეკლექსი და არ ვიცი დღეერთია და მაგის მოსმენა მილიონი YouTube-ზე ზვია დოლიძე რო სწორად თქვენ მე მგონი სახელი და გვარი რო კითხულობს, მაგრამ სულ რაღაც რამდენიმე დღეა. რას ვაკეთებდი? ხო, აი, რო ვხატავდი აქ ცეკვის მასწავლებელი რო დავუხატე ბავშვებს. ბავშვების ცეკვის მასწავლებელი რო დავხატე და ხო არის რომ YouTube-ზე რაღაცა მიყოლებით, რაღაცა ირთვება ხოლმე. სულ შემთხვევით აღმოვაჩინეა, ჩაირთა ამ ლექსის. მე ჩაირთა, ჩაირთო ლექსი, რომელიც იყო ესეთი სათაურით გოგო კითხულობს, არ დავკვირვები რომ ვინ კითხულობს, მაგრამ პასუხი გალაქტიონის მესაფლავის. იცით რა მაგარია, როგორ მომეწონა. ხო და ეხა უსმინეთ ჯერ მესაფლავეს, მერე პასუხად მესაფლავის, ასე ჩაწერეთ ამ უაგდებს და უსმინეთ. აი ეგ არის ჩემი ფავორიტი მოსასმენების სიაში, რომელსაც დღეში მილიონჯერ უსმინე. აი მილიონჯერ უსმინე. და მინდოდა რომ თქვენთვისაც გამესიარებინა. წავედი ახლა. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. დღეს ძალიან ვეცდები მაქსიმალურად, რომ რა ქვების ის რაც მინდოდა გავაკეთო და ისაუბრო. აბა ჰე, დროებით. უი, ხო, დამავიწყდა. TikTok-ზე წერა ყავას რო ვსვავდი, შემხვდა ერთი ვიდეო, რომელიც არ არსებობს, რო არ გაგიზიაროთ. ისეთი საყვარლობაა და ისეთი, რა ვიცი რა, და მის მე ვეცდები ხოლმე, რომ ყოველ ვიდეოს ბოლოს რაღაცა სასიამოვნო დაგიტოვოთ ხოლმე და ეს იქნება პირველი უსაყვარლესი ძაღლი, რომელსაც უყვარს ვარდისფერები, გაპრანჭვა და სარკესთან ტრიალი. ძალიან სიცოცხლე არის და მინდა რომ განახოთ. აი, არ შემეძლო ეგ რო არ მენახებინა. ეხლა დაგეპირდებით.